სამხრეთო კრიტერიუმის მიხედვით საქართველოს ნატოს წევრობისთვის დადგენილ მოთხოვნას აკმაყოფილებს. თუმცა გახდება თუ არა ქვეყანა ალიანსის წევრი, ეს ერთობლივ პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული. განცხადება ამის შესახებ ნატოს სამხედრო კომიტეტის თავმჯდომარემ არმიის გენერალმა პეტერ პაველმა ევროპარლამენტში გააკეთა. საქართველოს შეიარაღებული ძალების მაღალი შეფასება ინტეგრაციის გზაზე მოახლოვებული მინისტერიალისა და 2016 წლის სამიტის წინ შეიძლება მნიშვნელოვან გზავნილად შეფასდეს. თუმცა რამდენადაა გადამწყვეტი სამხედროების დასკვნა, როდესაც ალიანსისგან საქართველო მაპის ან წევრობისთვის აუცილებელი სხვა უფრო მკაფიო მექანიზმის მოლოდნეშია. საქართველოს თავდაცვის მინისტრი თინათინ ხიდაშელი გვიერთდება პირდაპირ ეთერში საგამშვიდობისა ქალბატონ თინათინ, ვალობ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. დიდი მადლობა პირიქით მოწვევისთვის, მოგესალმებით და მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ქალბატონ თინა, ვიდრე ჩვენი ინტერვიუს თემაზე გადავალთ, აუცილებლად მინდა გკითხოთ, როგორ აფასებთ თქვენს უცოტა ხნის წინ რუსთავი ორის გენერალური დირექტორის მიერ გაკეთებულ განცხადებას. ნიკა გვარამიამ შანტაჟით მასზე ზეწოლაზე ისაუბრა, უცოტა ხნის წინ პროკურატურამ გაავრცელა ინფორმაცია, რომ სისხლის სამართლის საქმე ამ განცხადებაზე უკვე აღიძრა. თქვენ პირადად როგორ თვლით, რა უნდა გაკეთდეს სახელმწიფოს მხრიდან იმისთვის, რომ ამ მიმართულებით კითხვის ნიშნები არ გაჩნდეს? ჩემი აზრით აქ არაფერი მოსაფიქრებელი და ველოსიპედი გამოსაგონებელი არ არის. ნიკა გვარამიამ დღეს ძალიან კონკრეტული ამბავი მოყვა პროკურატურის ვალია, ან დაადასტუროს, ან უარყოს ამ ამბის სიმართლე იმის მიხედვით, რა შედეგით დასრულდება გამოძიება. ანუ ან უნდა მან ითანამშრომლოს გამოძიებასთან, უნდა თქვას კონკრეტულად ვიზე საუბრობს, უნდა არსებობდეს ძალიან ბევრი სხვადასხვა რამ არსებობს. მე იურისტი ვარ და ეს ამბები კარგად ვიცი. იმის დასადასტურებლად ეს ასეთი შეხვედრა სინამდვილეში შედგა თუ არ შედგა, ამის დადასტურებას არავითარი პრობლემა არ აქვს. მთავარია ამ შემთხვევაში თავი მოქმედი გმირი იქნება ნიკა გვარამია, რომელიც გადასაწყვეტიც არის ის ითანამშრომლებს უფასოვნად გამოძიებასთან თუ არა და იქნება დაინტერესებული თუ არა იმაში, რომ საქმეზე ჭეშმარიტება დადგინოს, თუ ნამდვილად ასეთი შემართებით არის მოწოდებული იმისთვის, რომ ეს პრობლემები, რომელზეც ის დღეს საუბრობდა, მოგვარდეს ქვეყანაში. ქალბატონ თინა, როგორია თქვენი მოლოდინი იმ შემთხვევაში, თუ ნიკა გვარამია გამოძიებასთან ითანამშრომლებს, რავადები უნდა დაჭირდეს პროკურატურას ამ საქმეში? არა, მე ამაზე ვერაფერს ვერ გეტყვით, ეს ახლა ძალიან ტექნიკური საკითხი გააჩნია. ჩვენ გააჩნია, რაზე საუბრობს ის და რა ტიპის პრობლემაზე საუბრობს, ანუ რამდენად სერიოზული ეს ბრალდება, რომელსაც ის აყენებს. ამიტომ ვადები ჩემი მხრიდან რაიმე გითხრათ შეუძლებელია. ერთი რამე ზუსტად ჩემს ძია გითხრათ, რომ გასაღები თუ ეს არის სიმართლე, რასაც ისაუბრობდა, მაშინ გასაღები ამ საქმეზე ჭეშმარიტების დადგენის ერთადერთი ნიკა გვარამიას ხელში ამწოდოს. გასაგებია, პეტერ პაველის განცხადებას დაუბრუნდით ქალბატონ თინა, ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც მაღალი შეფასებას იღებს ქართული შეიარაღებული ძალები ჩვენი პარტნიორი ქვეყნების სამხედრო მაღალჩინოსნების მხრიდან. თითქმის ორი კვირა გავიდა, რაც თქვენ ნატო სტაბინაში შეხვდით ალიანსის გენდივანს და ასევე 28+1-ის ფორმატში ალიანსის გენერალ პაველს, ბატონ თავდაცვის მინისტრებსაც. რამდენად მყარია ეს შეფასება ქალბატონ თინა? წინ არის მორიგი მინისტერიალი, ვარშავის სამიტი, შესაძლებელია თუ არა, რომ იგივე სკეპტიკოსი ქვეყნების მხრიდან ამ მიმართულებით ჩვენ განსხვავებული შეფასება მოვისმინოთ? მე მქონდა თან პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენ იმისათვის, რომ ეს თემა დღეს თქვენი საინფორმაციო საშუალებითაც და საინფორმაციო გადაცემით უკაც რაღაც და ეხლა უკვე ამ ეთერით საზოგადოებას ამცნეთ ამ ამბის შესახებ. მე მქონდა პატივი გენერალ პაველს ორჯერ შეხვედროდი, მქონდა მასთან არაფორმალურ ვითარებაში შეხვედრის შესაძლებლობა ვაშინგტონში სამი კვირის წინ, შემდეგ უკვე თავდაცვის მინისტერიალის ფარგლებში მქონდა მასთან ოფიციალური შეხვედრა. მე მქონდა შესაძლებლობა მის წინამორბედსაც შეხვედროდი ივნისში, ისევე როგორც ძალიან ბევრ სხვა უკვე ნატოს წევრი ქვეყნების, ალიანსის წევრი ქვეყნების გენერლებს, და პრაქტიკულად ყველა შეთანხმებული არის იმაზე, რაზეც დღეს გენერალი პაველი საუბრობდა. ყველა შეთანხმებული იმაზე, რომ ქართული შეიარაღებული ძალები, საქართველოს სამხედრო შემადგენლობა მზად არის ნატოს წევრობისთვის. გადაწყვეტილება პოლიტიკურად არის მისაღები, ამასთანავე შემიძლია ასევე დადასტურებულად გითხრათ და ესეთიც ის საზოგადოება, ამიტომ რომ ეს განცხადებები ძალიან ბევრჯერ გაკეთებულა, რომ ალიანსის გენერალური მდივნის მხრიდან მაგალითად სულ ბოლოს იმავე NGC-ის დროს, ანუ ნატო საქართველოს კომისიის შეხვედრის დროს, როდესაც მან თქვა, რომ საქართველო მზად არის წევრობისთვის და საქართველოში რეფორმები წარმატებით ხორციელდება, მან ძალიან დიდი ხანი ისაუბრა ასევე უელსის სამიზე მიღებული პაკეტის განხორციელებასთან დაკავშირებით. ჩვენ უპრეცედენტოდ სწრაფი ტემპებით მოქმედებთ, იცით რომ JTEC-ი უკვე გახსნილია, მისი ინაუგურაცია 27 აგვისტოს იყო. წლის ბოლომდე ჩვენ კიდევ ერთ კომპონენტს, თავდაცვის უნარიანობის გაძლიერების სკოლას გავხსნით, ასევე
ძალიან მაღალი დონის ვიზიტები არის დაგეგმილი საქართველოში მომავალ წლის დასაწყისიდან, რაც პრინციპში არის იმის დასტური, რომ აღმავალ გზაზე ვდგავართ ჩვენ ამ პროცესში და საქართველოს ძალიან სწრაფი ნაბიჯებით მიიწევს თავისი მთავარი ამოცანის, თავისი სტრატეგიული ამოცანის შესასრულებლად, რომ ჩვენ ქვეყანას უსაფრთხოების ის ქოლგა გადაეფაროს, რასაც ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაცია ფია. გაგრძელდება ვიზიტებს შორის არის ასევე საფრანგეთის თქვენი ფრანგი კოლეგას ვიზიტი საქართველოში დაგეგმილი აუცილებლად ამ მიმართულებაზე კითხავთ. გაგრძელდება სამხედრო კრიტერიუმის დაკმაყოფილება არ არის გადამწყვეტი ფაქტორი ნატოში გაწევრიანების გზაზე, მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანია ინტეგრაციის პროცესში? ნატო ეს არის სამხედრო პოლიტიკური ალიანსი. და იქ პირველი სიტყვა არის სწორედ სამხედრო. შესაბამისად სამხედრო კომპონენტი ერთ-ერთი ყველაზე უფრო უმნიშვნელოვანესია. ნატოს საქმიანობებში, ნატოს ღონისძიებებში, ნატოს მიერ განხორციელებულ პროექტებში დამეთანხმებით ჭარბობს სწორედ სამხედრო კომპონენტი. საქართველოს ნატოს პარტნიორი გახდა, საქართველოს ნატოსთან პარტნიორობა დაიწყო სწორედ ამ მიმართულებით და ამ კომპონენტით და დღესაც ყველაზე დიდი დოზით, ყველაზე დიდი ფორმატით ეს თანამშრომლობა სწორედ სამხედრო კომპონენტში მიმდინარეობს. სამხედრო კომპონენტი არ გულისხმობს ბუნებრივია მხოლოდ და მხოლოდ კონკრეტულად შეერაღებულ ძალებს. ის გულისხმობს თლიანად ამოწყებას, სადაც ახლა მე ვიმყოფები და საიდანაც ჩართობა აქვს თავდაცვის სამინისტროს, სამხედრო სამოქალაქო ურთიერთობებს, უცხებათა შორის ურთიერთობებს, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ტრიალებს უსაფრთხოების და სამხედრო თემატიკის გარშემო. ამიტომ ეს არის რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესი კომპონენტი. სახელმწიფოს შეუძლებელია კონდეს. როდესაც ჩვენ საუბრობთ ნატოსთან თავსებად სამხედრო ძალებზე, ეს არ ნიშნავს ტანკების რაოდენობას მხოლოდ, ან როგორ არის გაწვრთნილი ჯარისკაცი მხოლოდ. ეს გულისხმობს ასევე იმასაც, რომ მაგალითად სამხედრო სფერო თავდაცვის სამინისტრო უნდა იყოს გამჭვირვალე, უნდა იყოს დემოკრატიული ორგანიზაცია. მაგალითად უამრავი მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ სივრცის სიფართოვიდან, ანუ ამ თემატიკის სიფართოვიდან, რომელიც ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია. უბრალოდ იმის ხაზგასმამდე, როდესაც ჩვენ ამბობთ, რომ სამხედრო თვალსაზრისით საქართველოს მზად არის ნატოში გასაწევრიანებლად, ეს არ ნიშნავს მხოლოდ, კიდევ ერთხელ ვამბობ, ტანკის ან თვითმფრინავის რაოდენობას ან ჯარისკაცის წვრთნის მომზადების ხარჯს. ამ მაღალი შეფასებებიდან გამომდინარე, ქალბატონ თინა, შეიძლება ვთქვათ უკვე, რომ ქართული სამხედროები შეიარაღებული ძალები არიან ნატოში, თუმცა გადამწყვეტი მაინც პოლიტიკური ერთიანობა არის 28 წევრისა. ქართული შეიარაღებული ძალები იმ დღიდან არიან ნატოში, ასეთ ფიგურალურად თუ ვიტყვით, რა დღესაც მათ სამკლაურებზე გაჩნდა NRF-ის წარწერები, ანუ ნატოს სტრაფი. საბოლოო გადაწყვეტილება მაინც არის პოლიტიკური, ველოდებით 28 წევრი სახელმწიფოს ერთიან გადაწყვეტილებას. ახლობდება ვარშავის სამიტი, სადაც ჩვენი მოლოდინი მაპი ან ის მკაფიო ჩანაწერია, რომელიც მაპის გარეშე ჩვენს გაწევრიანებას გულისხმობს. იმაზე მკაფიო ჩანაწერი, რომელიც ჩვენ უკვე გვქონდა ბუქარესა და უელსში. როგორი არის ჩვენი მოლოდინი ახლა, როდესაც ახლობდება სამიტი? უკვე გაწევრიანების გზაზე, ქალბატონო თინა, რას ველოდებით თუ მაპი არ მოგცეს? პირველ რიგში ეს მინდა გითხრათ, არაფერი, ეს არ არის სწორი შედარება. ჩვენ არ ველოდებით იმაზე მკაფიო ჩანაწერს, ვიდრე ქონდა ბუქარესში ან უელსში. ჩვენ ბუქარესში ქონდა პრინციპულად ერთი მოცემულობის მატარებელი ჩანაწერი. ჩვენ მივიღეთ ძალიან სერიოზული წინადადება, შეთავაზება, დაპირება, ყველა სწორი სიტყვა ლოთ ეს არის, დაპირება ბუქარესში, რომ საქართველოს გახდება ნატოს წევრი, მაგრამ იქვე იმავე ბუქარესში ჩაიდო ბარიერი საქართველოსა და ნატოს შორის. ბუქარესტმა თქვა, რომ საქართველოს გახდება ნატოს წევრი იმის შემდეგ, რაც დააკმაყოფილებს, შეასრულებს მაპს, ანუ მიიღებს მაპს, შემდეგ გაივლის ამ გზას, დააკმაყოფილებს მაპის პირობებს და ამის შემდეგ დადგება წევრობის საკითხი. დღეს ჩვენ რაზეც საუბრობთ, ეს არის ის, რომ ბუქარესტიდან 8 წლის შემდეგ საქართველოს უნდა გადავიდეს თვისობრივად სხვა კლასში. ეს სხვა კლასი შეიძლება იყოს ორი ტიპის და ეს ორი ერთმანეთის ალტერნატივა. ან საქართველოს მიიღებს მაპს და შესაბამისად ეს პროცესი დასრულდება, ანუ ჩვენ შუალედური პროცესი გასავლელი აღარ გვექნება ნატოში გასაწევრიანებლად, ან საქართველოს ეთქვიან, რომ გამომდინარე იმ თანამშრომლობიდან, რაც ამ წლების განმავლობაში და განსაკუთრებით ბოლო ორი წლის განმავლობაში ნატო საქართველოს ურთიერთობებში ხდება და ცალსახად მინდა ვთქვა, რომ უპრეცედენტო ურთიერთობებია საქართველოს ნატოს ურთიერთობაში სწორედ ბოლო ორი წლის განმავლობაში. მაგალითებით შემიძლია მოვიყვანო, რატომ არის ეს განსხვავებული ორი წელი ყველა წინა წლებისგან, ყველაზე ელემენტარული მაგალითი. თქვენ ეს აღნიშნეთ, რომ პროგრესი გაცილებით დიდ ნახტომზეა გათვლილი, ვიდრე ამას ერთი წლის წინ წარმოიდგენით. აი კონკრეტულად ამ შემთხვევაში რას გულისხმობთ, ბატონო? ბატონო,
თქვენ დღეს აღნიშნეთ, რომ პროგრესი გაცილებით დიდ ნახტომზეა გაცვლილი, ვიდრე ამას ერთი წლის წინ წარმოვიდგინეთ. ჩვენ ერთი წლის წინ შეიძლება გვესაუბრა იმაზე, რომ საქართველოს ბუქარესტში, უკაცრავად ვარშავაში ეთყოდნენ, რომ SNGP-ის პაკეტი, ანუ ველსის პაკეტი ხორციელდება წარმატებით და ჩვენ ამის გამო შეგვაქებდნენ. დღეს ჩვენ ვამბობთ, რომ საქართველოს ამ ერთ წელიწადში იმხელაგზა გაიარა, იმდენი რამე გააკეთა, ისეთი ტემპით გააკეთა. ამის საუკეთესო დასტური არის მაგალითად თუნდაც ნატო საქართველოს წვნები Agile Spirit-ი, რომელიც ამ წლის ივნისში ჩატარდა პირველად და ასეთი მასშტაბის, ასეთი ფორმატის ნატო საქართველოს წვნები საქართველოში არასოდეს არ ყოფილა. ამის დასტური არის ის, რომ საქართველოს სამხედრო ემბარგო ფაქტიურად მოხსნილი არის გამომდინარე იმ ხელშეკრულებიდან, რომელსაც ჩვენ ხელი მოვატარეთ და იმ მოლაპარაკებებიდან, რომელიც ნატოს პარტნიორს სხვა ქვეყნებთან უკვე დაწყებული გვაქვს. ამის დასტურია JTEC-ის გახსნა, ანუ ოფიციალურად უკვე საქართველოში გაჩნდა წერტილი, რომელსაც დაერქვა საქართველოს ნატოს ერთობლივი სასწავლო ცენტრი, რომ ბუნებრივია ჩვენ გვაქვს იმისი მოთხოვნილება და ჩვენ გვაქვს იმისი მოლოდინი, რომ პასუხი იქნება არა მხოლოდ ჩვენი შექება, პროგრესის დაფიქსირება, თქმა იმისი, რომ საქართველოს კარგი საიმედო გულწრფელი პარტნიორია, რასაც გვეუბნებიან და რაც ბუნებრივია რომ იქნება და გარდაუვალია რომ ის იქნება, არამედ ჩვენ გვაქვს მოლოდინი იმისი, რომ სტატუსითაც თვისობრივად სხვა ეტაპზე გადავალთ. ანუ წეღან არ დამასრულებინეს და უბრალოდ წეანდებას დავასრულებ, ან მაქს მიანიჭებენ საქართველოს და ამით დამთავრდება ეს ჩვენი მომზადების ეტაპი და დავდგებით წევრობის გზაზე, ან ეტყვიან საქართველოს, რომ ყველაფერი იქიდან გამომდინარე, რაც უკვე ხდება საქართველოს ნატოს ურთიერთობებში, ჩვენ მაპი აღარ გვჭირდება და შესაბამისად მაპის გარეშე დავდგებით წევრობის გზაზე. ბევრი სკეპტიკოსი ამბობს, რომ ეს არის ჩემი ფანტაზიის ნაყოფი და ილუზია და რომ თურმე ნატოში მაპის გარეშე ქვეყნები არ წევრიანდებიან, ჯერ ეს ერთი ეს ისტორიულად არ არის სიმართლე, მაგრამ ერთ წუთ ისტორიას დავირო დავანებოთ. მოგეხსენებათ თქვენ, რომ დღეს სერიოზული დისკუსიები მიმდინარეობს მაგალითად შვედეთში ნატოში გაწევრიანების შესახებ. პოლიტიკური ძალები პრაქტიკულად შეთანხმებული არიან ამის აუცილებლობაზე და საჭიროებაზე და მე მარტო ვიკითხვა მაქვს ხოლმე ასეთ სკეპტიკოსებთან, როგორ ფიქრობ შვედეთმა ხვალ რეფერენდუმი რო ჩაატაროს და გადაწყვიტოს რომ ნატოში უნდა შევიდეს, იმასაც ეტყვიან რომ ეხა ჯერ მაპი უნდა იყო და იმის მერე ვიფიქრებთ როგორ შეასრულებთ მაპის პირობებს რომ წევრი გახადოთ, თო რა თქმა უნდა ესე არ იქნება და ეხა არ ამგონია რომ ეს არგუმენტი იმ სერიოზულად კონდეს. ამიტომ მაპი ეს არ არის არც საწესდებო მოთხოვნა, ეს არის მოფიქრებული მექანიზმი, რომელიც თავის დროზე აღმოსავლეთის ევროპის ბლოკის ქვეყნებისთვის მოიფიქრეს ერთი ნაწილისთვის. დღეს საქართველოს ნატოს ურთიერთობაში ჩემი აზრით და ამაზე ძალიან ბევრი ქვეყანა შეთანხმებულია, არავითარი აუცილებლობა და საჭიროება მაპის არ დგას, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ინსტრუმენტი გვაქვს, ყველა ინსტრუმენტი გვაქვს და იმაზე მეტი, ვიდრე ოდესმე რომელიმე ქვეყანას ქონია, ვისაც აქვს მაპი. ამაზე საუბრობ ჩვენ. ჩემთვის პირადად, როგორც საქართველოს თავდაცვის მინისტრისთვის, იდეალური ვარიანტი, რა თქმა უნდა, მთავარი ამოცანა არის ის, რომ საქართველო მიიწვიონ ნატოში წევრობისთვის, მაგრამ თუ ეს დეკემბერში არ ხდება, მაშინ იდეალური ვარიანტი არის, რომ სწორედ მაპის გარეშე მოხდეს ჩვენთვის წევრობის კენგზის გახსნა. იმიტომ რომ ეს იქნება დამატებითი, კიდევ უფრო მაღალი ხარისხის აღიარება, ხარისხით აღიარება იმ პროგრესის, რომელიც ჩვენ ამ ურთიერთობებში გვაქვს. როდესაც გვეტყვიან, რომ ეს მექანიზმი ისე გავიარეთ, რომ ოფიციალურად სახელიც კი არ ქმნები. ანუ საქართველოს იმაზე გაცილებით მეტი გააკეთა, ვიდრე ამას თავის დროზე წარმოიდგენდნენ ბუქარესტში, როდესაც გითხრეს, რომ მაპი უნდა მოენიჭებინათ ჩვენთვის. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამას ერთი სხვი მიმსახურებთ და მეორე სხვი, რაც უფრო მნიშვნელოვანია, საქართველოს აბსოლუტურად მზად არის ნატოს წევრობისთვის და ბუნებრივია მზად არის იმ ეტაპისთვის, რომელსაც წევრობის გზაზე დაყენებთ. დაბუტონ თინა, რამდენიმე დღის წინ თქვენ შეერთებული შტატების თავდაცვის დინის მოადგილეს ესაუბრეთ ტელეფონით. რობერტ უორკმა საქართველოს თავდაცვის უნარიანობის ამაღლების კუთხით დახმარების მზადყოფნა განმოთქვა. დაბუტონ თინა, თუ შეიძლება ამ ეტაპზე ვთქვათ, რა მიმართულებაზე ესაუბარი, რამდენად შეიძლება საქმე ეხებოდეს თავდაცვითი შეიარაღების მოწოდების საკითხს? ამ თემაზე მე თავდაცვის მდივანთან მქონდა საუბარი, ამიტომ ეს გაცილებით უფრო მაღალი ტრიბუნა იყო ბუნებრივია, ჩვენ მთელი 10 საათის განმავლობაში სწორედ საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების ორმხრივ ურთიერთობებზე საუბრობდით, იმ შესაძლებლობებზე, რომელიც ამ ორმხრივ ურთიერთობების ფარგლებში შეიძლება კიდევ უფრო ფართომასშტაბიანი გახდეს. მე არ შემიძლია ახლა ამ კითხვაზე თქვენ პირდაპირ პასუხი გაგცეთ, არ იქნება ეს ჩემი მხრიდან სწორი არც ერთი თვალსაზრისით, არც წესიერი საქციელი იქნება დახურულ კარს მიღმა საუბრის ასე გამოტანის და არც საქართველოს თავდაცვის უნარიანობისათვის არ იქნება ეს განსაკუთრებით სასარგებლო, როგორც არ უნდა მინდოდეს მე ახლა ამაზე რომ საჯაროდ ვილაპარაკო, თუმცა ჩვენ გვაქვს დაპირება თავდაცვის დინიდან რომ ის ეწოვა საქართველოს და მე დიდი იმედი მაქვს რომ ამ ვიზიტის დროს შესაძლებელი იქნება უფრო მეტი ინფორმაცია გავნასაჯაროდ
მოხდაროთ და მივაწოდოთ ქართულ საზოგადოებას გაცილებით უფრო სხვა ეტაპზე ვიქნებით, იქნება უკვე მისული ჩვენი საუბრები და მოლაპარაკებები, რომელიც ჩვენ რეგულარულ რეჟიმში პრაქტიკულად მუდმივად გვაქვს ჩვენ თავარ სტრატეგიულ პარტნიორ ქვეყანას. ეგრე ქალბატონთინა, მაშინ რა ხდება თავდაცვის სუნარიანობის ამაღლებასთან დაკავშირებით ფრანგულ მხარესთან გაფორმებული ხელშეკრულებიდან გამომდინარე? არის თუ არა წინსვლა და ასევე ფრანგი კოლეგას ვიზიტი იგეგმება თქვენი ფრანგი კოლეგას ვიზიტი საქართველოში? ნატოს შტაბინაში ვიზიტისას შედგა თქვენი შეხვედრა და გარკვეული ახალი თანამშრომლობის ეტაპიც კი დაანონსდა საქართველოს საფრანგეთ შორის. როდისთვის ელოდებით ფრანგ სამხედრო ექსპერტებს, რომლებიც საჰაერო თავდაცვისუნარიანობის ამაღლებაში უნდა დაგვეხმაროს? კი, ჩვენ ველოდებით მომავალ წელს დასაწყისში საფრანგეთის თავდაცვის მინისტრის ვიზიტი საქართველოში, ალბათ ვიზიტამდე ჩამოვა გუნდი, რომელიც საფრანგეთის მთავრობამ თავდაცვის სამინისტრომ გამოყო ჩვენს დასახმარებლად, სწორედ საჰაერო თავდაცვის უნარიანობის გაძლიერების და ავიაციის გაძლიერების კუთხით. ჩვენთვის ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა, წაღანოდესაც საუბრობდით, რომ ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში ბევრი ისეთი რამ მოხდა, რაზეც მანამდე ვერც კი ვიფიქრებდით და ვიოცნებებდით. ახლა არავისთვის საიდუმლო არ არის, რომ საფრანგეთი მიჩნეული იყო სკეპტიკოს ქვეყანად, შესაბამისად მაინც და მაინც არ აქტიურობდა საქართველოსთან. საქართველოს ნატოს ორმხრივ ურთიერთობებში ჩვენ პრობლემები არასდროს არ ქონია და პირიქით ეს ორმხრივ ურთიერთობები ყოველთვის ძალიან ფართომასშტაბიანი და ნაყოფიერი იყო და ამის საუკეთესო დასტური სწორედ საჩხერის საწყვილი ცენტრია, რომელიც ძალიან დიდი ხანია ფუნქციონირებს და სწორედ ფრანგების მხარდაჭერით და ფრანგული ინიციატივით იყო თავის დროზე გაკეთებული, მაგრამ ნატოს ფარგლებში ეს ურთიერთობები მაინც და მაინც განსაკუთრებით ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებული ინტენსივობით არ გამოირჩეოდა. ამიტომ მე უდიდესი მადლობა მინდა უთხრა საფრანგეთის თავდაცვის სამინისტროს იმ ინიციატივისთვის, რომლითაც ისინი ამ მინისტერიალის დროს გამოვიდნენ და ჩვენ მივიღეთ დაპირება. თავდაცვის დაპირება არა, ეს უკვე გადაწყვეტილება არის, რომელიც ჩვენ გვით გაგვაცნეს, რომ ისინი სწორედ ნატო საქართველოს პაკეტის ფარგლებში გახდებიან ლიდერი ქვეყანა და საქართველოს საჰაერო სივრცის სიმყარაზე იზრუნებით, ესე ვთქვათ, უფრო ზოგადად იზრუნებენ ჩვენთან ერთად. ჩვენ ველოდებით მთელ გუნდს საფრანგეთიდან სამხედროების, რომლებიც მომავალ წელს დასაწყისში უკვე საქართველოში იქნებიან და ჩვენთან ერთად იმუშავებენ. ვიზიტი თავისთავად, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, საინტერესოა, დროულია და ჩვენ მივიღეთ დაპირება, რომ მომავალ წელს პირველ ნახევარში შედგება, პირველ ტრიმესტრში, როგორც თავდაცვის საფრანგეთის თავდაცვის მინისტრმა გითხრა, შედგება საქართველოში. მე ვარაუდობ, რომ თებერვალ მარტის შეიძლება. ქალბატონ თინა, ჩვენ დრო სამწუხაროდ იწურება და ინტერვიუს ბოლოს აუცილებლად მინდა კითხოთ ერთ ტექნიკურ მიმართულებაზე, თუმცა საკმაოდ მნიშვნელოვანზე. შეიარაღებულ ძალების რეფორმა და თავდაცვის უნარიანობის ამაღლება დიდ დაფინანსებას გულისხმობს. 2016 წლის ბიუჯეტის პროექტი პარლამენტში განიხილება. თქვენი უწყების დაფინანსება მხოლოდ მცირედით, რამდენიმე მილიონით გაიზარდა. შეიძლება ვთქვათ, რომ უმნიშვნელოდ. რამდენად ადეკვატურია ციფრები სამინისტროს წინაშემდგარი გამოწვევების? თქვენ იცით, რომ საბიუჯეტო პროცესი არ არის დასრულებული, ამიტომ მე არ მინდა წინასწარ არაფერზე საუბარი. ჩვენ წარდგენილი გვაქვს ბიუჯეტის რამდენიმე ვერსია ფინანსთა სამინისტროში, ყველაზე მინიმალისტური, მაქსიმალისტური და ვერსია, რომელიც ამწუთას ყველაფრის გათვალისწინებით უფრო ადეკვატური იქნება. ამიტომ ვაგრძელებთ ამ მიმართულებით მუშაობას. თქვენ იცით, საზოგადოება მიცის, მე ეს პირველი დღიდანვე ვთქვი, რომ გარდა საბიუჯეტო დაფინანსებისა ჩვენ ფონდი ქართულს გვეხმარება. წელს საკმაოდ მნიშვნელოვანი მრავალმილიონიანი პროექტის დაფინანსება დაიწყო და რამოდენიმე დღეში ამის შესახებ უკვე ოფიციალურ განცხადებებს გავაკეთებ და მე დიდი იმედი მაქვს, რომ 2016-ში ეს პარალელური პროცესი თავდაცვის სამინისტროს დახმარების და ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებაში დახმარების გაგრძელდება. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს საბიუჯეტო პროცესი ჯერ კიდევ არ არის დასრულებული, მიმდინარე პროცესია და ერთად შევაჯამოთ ბოლოში, უკვე როდესაც პარლამენტი მიიღებს საბოლოოდ ბიუჯეტის შედეგები.